გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გიგი და ეს არის არხი GG Gaming. დღეს მე ვითამაშებ ისევ Clash Royale-ს. და მოდით დავიწყოთ ჩესტების გახსნით. პირველი იქნება Silver chest-ი, 26 goldi, 1 knight-ი, 1 rose-ი და 2 archer-ი. მხოლოდ rose-ებს ვიყენებ აქედან deck-ში. მოდით აქ free chest-ი. 29 goldi, 2 gem-ი, 1 knight-ი და 3 goblins-ი აქ არ ვიყენებ არც ერთ cards. ამის გახსნა დავიწყოთ. როგორც ხედავთ, ვარ სკრინში და ვარ 759 თასზე და უნდა ვიდე მალე რა 800 თასი უნდა და ძალიან მალე ავალ ბარბარიან ბოუზე, ანუ მესამე არენაზე და მოდით დავიწყოთ თამაში. დაიწყო თამაში. კაი ქარდები თავიდანვე არ დააგდო. ვიჩი რა ყოფილიყო თავიდანვე ამ პრინცი ძალიან კარგი იქნებოდა და დავსვათ სპიერ გობლინები და აი ვიჩიც მივაყოლოთ. ფაიერბოლი გავუშვათ, რა ვიცი. მოკლა ეგრევე აქ როუსი. ერთი დარჩა. არ გვინდა პრინცი აქ მინიონსი და პრინცი მინდა ხა რომ შეტევაზე გადავიდე. იმანაც მინიონსი ამოუშვა. მე 6 ლეველზე მყავს, იმათ კი 5-ზე მოხდეს მინიონები. აქ პრინცი არ გამოგვედგება, პეკა დავსვათ, ცოტა მაინც შეაყოვნოს და აქეთ სკელეტონ არმი. მოუკლია პეკას, ამიტომ პრინცი დავსვათ კი. პეკა თაუერს ვერ აიღებს, ასე მგონია. ვერ აიღო. ამიტომ ეს აქ დავსვათ. აქ სფირ გობლინები დაგჭირდება. აქ ფაიერბოლი, და არ გვინდა ფაიერბოლი, სფირ გობლინები. ფაიერბოლი მაინც. ავიღე თაუერი, მაგრამ აქ მუშკეტერი გამოიყვანა. ჰორგე ხა მეორე თაუერზე უნდა ჩალიჩო რომ ავიღო ისიც. თასები მჭირდება, თასები. ვაიმე რატო დავსვიეს. მან ის დასვა, შეიძლება თაუერს აიღოს. აქ სფიერ გობლინები, იქით შეხეთ რამდენი დამჭათ მე თაუერზე მე. და მე მგონი აიღებს ამასაც ერთი ფაიერბოლი უნდა და რაში დახარჯა. არ ვიცოდი ამაში თუ დახარჯა და ფაიერბოლს და აქ ფაიერბოლი გავუშვათ. მაინც დაარტყა ერთი მოასწრო აქ პრინცი და ფაიერბოლი. ფაიერბოლი კი არა, სკელეტონ არმი შემეშალა. იქით ფაიერბოლი დაარტყა, პრინცი მიდის და ვერ დაარტყა. ძლიერი დარტყმა იქნებოდა ის რო დაარტყა პირველი ვეზე. აქეთ სპიერი გობლინები, აქეთ მინიონსი, აქეთ ვიჩი მიხედავს თავის თავს. პრინცი გაუშვათ, ძლიერი დარტყმა თუ დაარტყა, მგონი აიღებს, აიღო და მოვიგე პირველივე მეგობრებო, ძალიან კარგია. 31 თასი მომცა და მექნება ცოტა დამაკრდება და ავალ არენა 3-ზე. გარანა შემოსული. მე თინდა დაუდონატოთ. 2 ვორს ვითამაშებ ჩვეულებრივში. ჯანგლ არენაზე გვათამაშებს. კაი დექი აქვს იმას ვისთანაც ერთად თამაშობ. და სვესთები, ამიტომ ვიჩი გამოგვედგება აქ და აი ეს ბარბარიანები დასვა როგორც ჩანს.
მესამე არენაზე არის ერთი მაინც, მანი იყო ყოველ შემთხვევაში იქნებოდა მაინც და არ გინდა ეს, მაგრამ სხვა რა უნდა გქონდეს, პრინცი ჯობია. გაუშვა ეს და სწორად დასვეს ის და აუ ახლა რა უნდა გავაკეთო არ ვიცი, ფაიერბოლს გავუშვებ. მაგრამ ტყუილე გავუშვი მეგობრებო. ვიჩი მინდა ახლა აქ, ან პეკა ჯობია, რაქს ისინი და მერხა? არა. და მივიდეს yes, აუ დასვა იმათ. აქ ვიჩი 320 დარჩა და იქით 90. yes. მეორეზე 320 დარჩა. ძალიან ცოტა. არის ბევრი 320 და მეგონი ვიჩი მივა ახლა და ჯერ სფიერი გობლინები მივიან, მერე ვიჩი მივა. ამიტომ აღარ გვაქვს ენერგიული არაფერი. დავშვით პრინცი. პრინცი ესეთ უნდა მივიდეს. მივიდა და მე ძალიან ბევრს დააკლებს თაუერს. ვარცდები და აქ პეკათი შევაყოვნოთ. სად მიდის ჯაიანტ სკელეტონის სად? აუ არა პრინცი დასვე. ოხ რატომ? ვაიმე მოვიგეთ. აი სად მოვიგეთ მეგობრებო, თორე ისე გვიტევდა. შეიძლება წაგვეღოდი კიდევაც აქ და კარგია, რადგან მეგონი crown chess ჯერ ვერ გავხსნი, მაგრამ ორი დარჩა, ორი თაური საღება. მოდი ჩვეულებრივი ვითამაშოთ, თასები გვინდა. პრინცი გავუშვათ თავიდანვე, თუ ის არაფერს არ დასვავს. ამას ვერ ველოდები და ვიჩი გავაყოთ. კარგია, იმან ვიჩი დასვა, რაც არ მინდოდა. ძალიან ცუდია. ვიჩი თუ დასვა. აქეთ პეკა. აქეთ ეს ფაიერბოლი. სფიერ გობლინები. და არა ამიღო თაუერი. ძალიან ცუდი. ეს არ გინდა აქეთ კიკი. მინიოსი. თაუერებს არაფერი არ მაქვს მეგობრებო დაკლებული, იმიტომ რომ პრინცი მინდა, როდის შეივსება და არა ხარ პრინცი არ გამომადგება. ერთი თაუერი უნდა ავიღო და მერე ამას ვიზავ. ფაიერბოლი მომადგება აქ. ყველაფერი მოკლა. პრინცი ბევრი მოკლია. დავსვათ და ეს სფიერი გობლინები. აქ პრინცი ისევ ბევრი მოკლია. მინიოსი არ უნდა დამისვა მინიოსი და პრინცი ხო ვერ შევასე მეგობრებო. აუ კიდე. მიდით სფიერი გობლინები რა კარგად დააკლეს, სფიერი გობლინებმა ძალიან კარგად დააკლეს. ფაიერბოლსაც გავუშვებ, თან ვიჩი დასვა. ოკაია, კარგია. თაუერს ავიღე, რაც მინდოდა. აქ ეს სფიერი გობლინები. ისინი ვალკირია დაუსვა და მგონი დამერხა. ძალიან დამერხა და წავაგე მეგობრებო. მოკლედ სულ ეს იყო. ან და ჯერ დავთვალებ ვიდეოს, რადგან
ერთი დარჩა Crown Chest-ის შესავსებად. შეიძლება გრძელი ვიდეოც გამოვიდეს. Arrows არა, Fireball-ი. შემდეგ Arrows-ი ნამდვილად. ზუსტად დავსვი. აქ პრინცი დავიღო ერთი მაინც უნდა ერთი. მივიდა პრინცი, ამიტომ სანერვიულო თითქმის არაფერი არ არის. აქ გვიშველეს მინიონსი, რადგან ვერ მიეკარება ვალკირია. აქ Fireball-ი გვიშველეს და Arrows-ი ჯერ არ დაგვისვია და ვაიმე მანდ მოკვდა. რა აქვს მნიშვნელობა? იქით ორი დარჩა მეგობრებო, თუ ხედავთ. აიღო მინიონსმა გმირი არის ეს ერთი მინიონი გმირი გახდა. Spear Goblin-ები იქით Witch-მა ძალიან ბევრი დააკლო, ამიტომ პრინცი რომ მივიდეს Tower-ამდე აიღებს კიდევაც. დავსვავ, აქეთ Knight-ი დასვა, ამიტომ ეს დამჭირდება და არა, მგონი იქით Knight-ი Towers ვერ აიღებს. ძალიან დამაკლოს Spear Goblin-ებმა, დამაკლეს. აქეთ პრინცი, მაგრამ ვერაფერს ვერ იზავს. ამათ წინაშე და 80 დარჩა Fireball-ი. ავიღე. და უნდა ვაღებიო ეს Tower-ი. ანაირად უნდა გავძლო ცოტა ხანი, ან მთავარიც ავიღო. პრინცს დავსვავ მაშინ. პრინცი მივიდა, მინიონსი პრინცი უნდა მივიდეს, ვერ მივიდა. მაგრამ შემდეგზე მგონი მივაახლა შეტევაზე. კი წავიდა, გაიძრა, მივიდა. ძალიან ბევრსაც დააკლებს. და ვერ ავიღე. მთლიანად ვერ მოუგე, მაგრამ ორით მოუგე. ორი Tower-ი ავიღე მე და მან ვერც ერთი, მაგრამ ძალიან ცოტა აკლდა ერთის აღებამდე 30,000-იც მომცა. Crown Chest-იც შეივსო. ძალიან ცოტა მაკლია, არიან 3-ზე გადასასვლელად. 199 გოლდი, 4 ჯემი, 5 მინიონსი, ვიყენებ დექში ძალიან კარგია. 6 გობლინსი არ ვიყენებ არც Knights-ს და არც მუშკეტერსაც. მოკლედ სულ ეს იყო. მე ამით ვიდეოს დავასრულებ. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეოები და ლაიქეთ და რაც თორე გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.